საქმე იმაში გახლავთ, რომ არაერთი მოწოდების, მიუხედავად ექსპერტების, არასამთავრობო ორგანიზაციებისა, სამართლებრივ საკითხებში მომუშავე სპეციალისტებისა, საქართველოს ხელისუფლებამ, ახლომა ხელისუფლებამ არ იყო ყურად ის მოწოდება, რომ განთავისუფლებულიყო იმ ძველი კადრებისგან, რომლებიც შემჩნეული იყო დანაშაულებრივ ქმედებებში. Საქმე ეხება პროკურატურასა და შინაგან საქმეთა სამინისტროში მომუშავე პირებს. ჯიუტად კლავად გრძელდება პროცესები, ისე რომ ხელისუფლება ეყრდნობა ამ კადრებს. Ძალიან დიდი საფრთხე არსებობს განმეორდეს ის სცენარი, რომელიც გახდა დაწერილი 1990-91 წლებში, ზვიად გამსახურდია ხელისუფლების დროს, როდესაც ხელისუფლება მოვიდა საკმაოდ მაღალი რეიტინგით, მაგრამ მან შეინარჩუნა და დასაყდენი პოვა იმ ძველ კადრებზე და როდესაც კითხეს ზვიად გამსახურდიას, რომ რეალურად რატომ ინარჩუნებდა იგი ძველ კადრებს, მან თქვა, რომ ესენი უკვე ეროვნული პოლიცია და ეროვნული პროკურატურაა. სწორედ ამ ეროვნულმა პოლიციამ კინოს სახთან 91 წლის 2 სექტემბერს ცეცხლი გახსნა და მოაწყო პროვოკაცია, ეს ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ პროვოკაცია იყო და ამის შემდგომ უკვე მოინათლა პრეზიდენტი გამსახურდია დიქტატორად. დღეს არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, რომ განმეორდეს იგივე სცენარი საქართველოში, ვინაიდან უკვე ჩვენ გვაქვს ექსცესებს ხედავთ სამართალდამცავი სტრუქტურების მხრიდან. ეს არის გოჩიაშვილის საქმე, როდესაც არასრულწლოვანი პიროვნება 6 საათი იკითხებოდა, ცემატყება მიმდინარეობს რაიონებში პოლიციის მხრიდან და არ არის გამორიცხული მსგავსი სცენარი, ანუ 2 სექტემბრის მსგავსი სცენარი განმეორდეს თბილისში და უკვე ბიძინა ივანიშვილი მოინათლოს იმ ადამიანათაც, რომ რეალურად ის საკუთარ ხალხს ესვრის და აუცილებელი ხომ არ არის ეს განმეორდეს და რატომ არიღებს ზომებს ხელისუფლება, ჩემთვის გაუგებარია. არავინ არ ითხოვს მერიიდან, კულტურის სამინისტროდან და სხვა სახელმწიფო სტრუქტურებიდან ხალხის განთავისუფლებას, იმიტომ რომ მათ რეალურად არავითარი ბერკეტი აქვს და ადამიანის უფლებების კუთხით რაღაც პრობლემები შეექმნათ ხალხისათვის. მაგრამ დღეს, როდესაც ასეულობით ადამიანი პოლიტპატიმრად იქცა და უამრავი ადამიანი ციხეში დაიხოცა მხოლოდ და მხოლოდ აი პროკურატურის და შიდა გასაქმეთა სამინისტროს პოზიციის გამო, ეს ხალხი კლავაც ადგილებზე და პირიქით წინაურდებია კიდეც. ეს არის ალოგიკური ფაქტი და ისინი ახდენენ ნამდვილ საბოტაჟს მოქმედი ხელისუფლების მიმართ. უამრავი ათასობით, 10000-მდე უკვე განცხადება შესულ და რეაგირება არაფერი არ არის. ელემენტარულად ხალხს განცხადებაზე პასუხს არ აძლევენ. მე ხა ნამდვილად არ გამოვდგები სააკაშვილის ადვოკატად, მაგრამ რაღაცა სისულელეს მაინც წერდნენ პასუხებს და ეს ადამიანები იშველიებენ ამას ყოველივეს ამ განცხადებებს, იმით რომ რეალურად ძალიან ბევრი განცხადებები შემოდის და პასუხს ვერ გაძლევთო. და ის ადამიანები, რომლებიც შეჩინეული იყო დანაშაულებებს წინაურდებიან, აი მაგალითად ნიკოლოზ გებუაძე, ცხეთის პროკურორი იყო, ეს ჩიჩალაძესთან ერთად უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე ეს მოადგილი არის ჩიჩალაძე, მიხეილ ჩიჩალაძე და ნამდვილი რეკეტი ხორციელდებოდა იქ ცხეთაში. როდესაც ეს პიროვნება დადიშდეს ახალმა ხელისუფლებამ ცხეთაში, გამოაგდო ხალხმა იქიდან. გამოაგდო და დღეს ეს ადამიანი დანიშნეს დიდუბის რაიონის პროკურორის მოადგილედ. მსგავსი არის ჩილინგირაშვილთან დაკავშირებით სამართლებრივი უზრუნველყოფის დეპარტამენტის უფროსი, რომელიც მონაწილეობდა აი დადგმულ სპექტაკლებში ენვერი და ყოველთვის აი ესეთი სამართლებრივი კუთხით შეფასებებს აძლევდა და ყოველთვის იქნებოდა ამ ადამიანისგან პრობლემები, დოკუმენტაცია მიიღო, საჯარო ინფორმაცია მიიღო ადვოკატებს. აგრეთვე არის პროკურორები, რომლებიც მონაწილეობდნენ სხვადასხვა გახმაურებულ საქმეში. არ შეიძლება ისეთ რა საოლქო პროკურორის თანაშემწე, ოლქის პროკურატურის გამომძიებელი საგამომძიებლო დაწერის უფროსი, რომელიც ხელს აწერდა საპროცესო შეთანხმებებს, მისი ხელით ხდებოდა ამ საქმეების კეთება, დღეს ჩვენ დავაწინაურდით. მე გაკვირვებული ვარ არჩი კვირაშვილის აპოზიციის. მანდა მაინც იარაღის გასროლა უნდა მოხდეს, თუ რა ვერ გავიკე და აქედან განმავდია ძალიან დიდი საფრთხე არსებობს. უკმაყოფილება კიდევ დღითიდღე იზრდება. და გაცდა უსამართლობისა, იმიტომ რომ დღეს თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ხელისუფლების ცვლილება მოხდა მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ იყო უსამართლობა ქვეყანაში და ვინ უნდა აღადგინოს ეს სამართლიანობა იმ ადამიანებმა, რომლებმა დანაშაული ჩაიდეს. ეხლა ალოგიკურია ის ადამიანი, რომელიც საქმეებს თითქმიდა, ადამიანებს აწამებდა და რეალურად მათი გადაწყვეტილებების შედეგად ხდებოდა ამ ადამიანების წამება, ზუსტად დღეს იმ ადამიანებთან შედის საჩივრები. ეხლა ის ადამიანები, რომ ობიექტურად არ გამოიკვლევენ ამ საკითხს, ეს ხომ ცხადზე ცხადია და
არსებობს კიდევ უფრო მეტი საფრთხეები. Ჩვენ გვოგდის ინფორმაციები, რომ აი პროკურატურა და წასულ ხალხს ეუბნებიან, რამდენიმე ადამიანი განათავისუფლეს მართლაც და ეუბნებიან. Კარგად შეინახეთ ეს ძველი პირად ძველი მოწმობები პროკურატურას, იმიტომ რომ თქვენ ბაიჯი დაბრუნდებით და ჩვენ დაბრუნდებითო. ესეთი პოზიციებიც არსებობს და ჩვენ მართლაც გეუბნებით, არსებობს საფუძვლიანი ეჭვი, რომ რაღაცა ძალიან ცუდი მოხდება საქართველოში, იმიტომ რომ სააკაშვილს დასაყრდენი ძალიან დიდი აქვს შიდა გასაქმეთა სამინისტროში დღესაც და პროკურატურაში და არ შეიძლება, იცით, აი ხალხზე დაყრდნობა. Ჩვენ ეს ხალხი ახლა ობიექტური გამოძიება რო ჩატარდეს 90% პროკურატურის თანამშრომლებისა დასაჭერები არის. იმიტომ რომ სწორედ მათი მეშვეობით ხდებოდა საპროცესო შეთანხმების გაგზავნა სასამართლოებში, უკანონო გადაწყვეტილებებს ვიღებდა, მაგრამ ჩვენ ახლა მარტო ციხებს ხო არ ავავსებთ, არა ახლა ახალი კადრებით. ამიტომ ჩვენ არ ვიძახით რომ უნდა დავიჭიროთ და პასუხი ვაგებიროთ, მაგრამ რეალურად უვაწინაურებთ და ელემენტარად ჩაბავაშოროთ ეს ხალხი ამ პროცესებს. Და თუ ეს არ გაკეთება, ძალიან ძიმე შედეგებს მიიღებს მიზი დაივალიშვილის ხელისუფლება და ჩვენ არა ვართ ჩასაფრებული პოზიციიდან მოსაუბრე ადამიანები. Ვართ ადამიანები, რომლებიც მოუწოდებთ ხელისუფლებას ეს გაითვალისწინოს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის ამის მიზეზი? რეალურად საჭირო კადრების არარსებობასთან გვაქვს საქმე თუ ეს ადამიანები როგორც წინა ხელისუფლებასთან თანამშრომლობდნენ, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ თანამშრომლობენ ასევე მოქმედ ხელისუფლებასთანაც. რა არის აი ამ ყველაფრის მიზეზი? თქვენი აზრი როგორი? იცით რა შეიძლება, ჩვენ როდესაც საუბრობდით და დღევანდელი მოქმედი უმრავლესობა ეუბნებოდა სააკაშვილის ხელისუფლებას, რატომ ეყნობით ამ კადრებსო, სააკაშვილი ძახოდა რომ რაც კადრებია იმას ვიყენებთო და ეხა ეს ხელისუფლება, ანუ კმილაშვილი ძახის რომ ჩვენ სხვა კადრებს ვერ ვხედავთო და მაშინ რა გამოდის, რომ ყველა ვაკრიტიკებდით სააკაშვილს, როგორ არ არის კადრები? ჯერ ქართულ ოცნებაში იყო მრავალი თემატური ჯგუფი, მათ შორის იყო სამართლებრივი კუთხე თემატური ჯგუფი, არის უამრავი იურისტი კვალიფიციური, რომლებსაც შეუძლიათ იმუშაოთ პროკურატურის სისტემაში, მაგრამ მე როგორც ვატყობ, ეს ადამიანები გამოყენებული არიან მხოლოდ და მხოლოდ იმ მოტივით, რომ როგორ ჩანს, კპილაშვილს უთხრეს, რომ რეალურად ეს ხალხი არის შემსრულებლები, საქმეს კარგად აკეთებენ, უბრალოდ ეს იყო ზეწოლა ხელისუფლების მხრიდან და იმიტომ ჩადიოდნენ. ერთხელ სხვათაშორის კავკასიის ეთერში კპილაშვილმა ესეთი რამეც განაცხადა, რომ ვიციო, ნუ რო დაუშვეს, აი ეს შემჩნეული იყო და ეს პროკურატურის თანამშრომლები აქ წუთფეთ და ნუ ისინი უხალისოდ ასრულებდნენ აი ამ ქმედებებს. ეხლა თქვენ გაგიგიათ ესეთი რაღაცა, ესეთი აბსურდული გაცხადება. მაშინ ის ციხეში ვინც აწამებდა და ადამიანებს ისინი ციტყვია, ჩვენც უხალისოდ ვაუპატიურებდით ადამიანებს. არ გვიდოდა, მაგრამ დავალება იყო ეგეთიო. ესეთი აბსურდული რაღაცები არ უნდა ითქვას. იცით რაშია საქმე და ის ადამიანები, ვინც სააკაშვილის დირექტივებს ასრულებდა, დღეს არ არის გამორიცხული, თუკი ვიღაცას თავში მოუვა რაღაცა უკანონო გადაწყვეტილებები, რეალურად ეს უკანონო გადაწყვეტილებები ეხლა შეასრულოს. ამიტომ ის ხალხი, ვინც დანაშაულებრივი ესე იგი ქმედებებს ახორციელებს, არც ერთ ხელისუფლებაში არ უნდა დარჩეს და საჯარო ხელისუფლება საერთოდ უნდა გაებიჯოს. არ შეიძლება ამ ადამიანებს დანიშნოს და პირიქით, არათუ დანიშნვაზე დაწინაურებებიც ხდება დღეს და კმილაშვილმა საკუთარი ვიწრო სამეგობროს იქით უნდა გაიხედოს და დაინახოს ბევრ კვალიფიციურ იურისტს და იცით რა შეასაკვე, ჩვენ უბრალოდ გული წვდება, რომ ეს საბოტაჟი ნამდვილად ემსახურება ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების ყევას, იმიტომ რომ მართლაც გეუბნებით, რომ ძალიან გავს ეს სიტუაცია გამსახურდიას პერიოდს, როდესაც მაშინაც მოვიდა ხალხის მიერ არჩეული პრეზიდენტი, ძალიან დიდი თანადგომა იყო, მაგრამ აი ესეთი პროვოკაციებით, რომელიც განხორციელდა პროკურატურაში და პოლიციაში და პოლიციამ დაიწყო გამოძიება და დევნა შემდგომ პრეზიდენტ გამსახურდიასი და არ არის გამორიცხული 2 სექტემბრის გავსი ფაქტი მოხდეს. ჩვენ ვაფრთხილებთ ხელისუფლებას, რომ ესეთი რამე რომ არ მოხდეს, აუცილებლად უნდა მიიღონ საკადრო გადაწყვეტილებები და შეელიონ იმ დამნაშავე ადამიანებს. წინამდებ შემთხვევაში შეიძლება თვითონ ისინი შეელიონ ამ ხელისუფლებას. ამ კითხვებით იცით რა, აი მაგალითად ეხლა არის კადრებში, ეხლა ყველაზე საოცარი ის გახლავთ, რომ კადრებში არის სოსო ვარჩვაძე, ეს არის კადრების გაყოფილების უფროსი, მეცახელად სიკვდილას სხვათაშორის რაოდენ სასაცილოც არ უნდა იყოს და ეს ადამიანი, ესე იგი, იყო ფაქტიურად ODR-ი ჩანერგილი და დღესაც მუშაობს ეს ადამიანი და პირდაპირ შემიძლია ვთქვათ ხელის ბიჭი ადეიშვილისა და ეს ადამიანი დღესაც მუშაობს, ახორციელებს თავის ბინძურ გეგმებს და ფიქრობთ რომ აი ესეთი ადამიანები, აგრეთვე ვალერი გრიგალაშვილი, თამარ პაპავა, რომელიც იყვნენ სულხან მოლაშვილზე ბრალდების ხარეს წარმოადგენენ და სულხან მოლაშვილი
მოსახლეობის ბრალდების ხარეს რომ წარმოადგენენ, რა ვიცი, რატო ბარდგება მათი პასუხისგებლობის საკითხი. აგრეთვე არის მარიკა მარიკაშვილი, არის ეს არის ჩინჩალაძის ცოლი და როგორც ჩანს ჩინჩალაძემ იმდენად გამოიჩინა თავი, რომ ცოლიც დააწინაურეს პროკურატურაში და ეს ცოლი არის პროკურორის პირველი კატეგორიის მრჩეველი და საკმაოდ სოლიდურ პრემიებსაც იწერდა სხვათა შორის სააკაშვილის ხელისუფლების პერიოდში და ეს ხალხი ანუ ეს ძველი კადრები გებუაძე, მარიკაშვილი, არჩვაძე, ჩილიგირაშვილი კვლავ თანამდებობებზე ჩებიან და რობა რა ვთქვათ კიდევ ოლქის პროკურორებზე და ფიქრობთ რომ ეს ხალხი და შიდაგან საქმეთა სამინისტროშიც ადგილებზე რაიონებში ძალიან ძვირი მდგომარეობა ხალხი ხედავს რომ ისევ ის კადრები არის ისევ ის სიტუაცია და ძალიან დიდი არის გაცდა უსამართლობის და ფიქრობთ რომ უსამართლობის გამო მისცა ხალხმა ხმა ქართულ ოცნებას და იგივე გაგრძელების შემთხვევაში დამდგმდა ეს ხალხი უკვე გამოვა და პროტესტ გამოთქვა მოქმედი ხელისუფლების მიმართ. აი ერთი წავა. ამოჩუბეს. არა, ძროულად მოხვედი ნამდვილად.